საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში ივანე ჯავახიშვილისადმი მიძღვნილი ღონისძიებები გრძელდება. ქართული დიპლომატიის ისტორია, ასე ჰქვია წიგნს, რომლის წარდგინებაც ამჯერად გაიმართა. შეხვედრა უმაღლესი სასწავლებლის რექტორმა, პროფესორმა ირაკლი ბრაჭულმა გახსნა. ღონისძიების მონაწილეებს მიესალმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სრულუფლებიანი წარმომადგენელი, საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში ბოდბელი მთავარ ეპისკოპოსი იაკობი. თუ როგორ იწერებოდა ქართული დიპლომატიის ისტორია, ამ თემაზე საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის ვიცე-პრეზიდენტმა, აკადემიკოსმა როინ მეტრეველმა ისაუბრა. შეხვედრას უმაღლესი სასწავლებლის პროფესორ მასწავლებლები, სტუდენტები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ყველას გილოცავთ, ბატონო, რომ თქვენ გილოცავთ, აბსოლუტურად ყველას გილოცავთ. დღეს მაინც აი ჩვენი უნივერსიტეტის წარმომადგენლები ჟანდებით, ცოტა ეგოისტური შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ მინდა თქვენი მრავალწლიანი მოღვაწეობა დავაფასოთ და ჩვენი ეკლესიის სახელით გილოცავთ. მაქვს პატრიარქისგან უფლება, ყველას გილოცავთ. ყველას გილოცავთ და ველოდებით, რომ საქართველოს განვითარებაში ძალიან დიდ წვლილს შეიტანთ და ჩვენს გაგვახსენებთ, თუ როგორ ცხოვრობდით და როგორ უნდა ვიცხოვროთ. ჩვენს უნივერსიტეტში დღეს მნიშვნელოვანი ღონისძიება, ისეთი კაპიტალური დიდი წიგნის წარდგენა მოხდა, როგორც არის ქართული დიპლომატიის ისტორია. Da, ეს თხზულება, ეპოპეა არის ფაქტიურად სამხილი დოკუმენტი იმისა, რომ საქართველო ყოველთვის იყო, არის და მომავალშიც იქნება მსოფლიო ისტორიის მოქმედი სუბიექტი, მოქმედი აქტორი და მისი როლი კიდე უფრო და უფრო გაიზრდება. წიგნი, რომელიც დღეს იქნა გახილული, დღეს იქნა წარდგენილი საზოგადოებისათვის, გახლავთ ქართული დიპლომატიის ისტორია, რომელიც შეიქმნა საგანგებო ცენტრში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა, რომელსაც სახალხო და სახელმწიფო დიპლომატიის ცენტრის სახელწოდება ჰქონდა. იქ ძალიან ბევრმა მეცნიერმა იმუშავა, მისთვის რომ შექმნილი იყო, მაგრამ მთავარი ის არის, რომ მანამდე, როგორც ასეთი დიპლომატიის ისტორია არ არსებობდა, იყო სახელმწიფოებს შორის პოლიტიკური ურთიერთობების ისტორია და ასე შემდეგ. და ამ წიგნის გამოსვლის შემდეგ, ის ჯერ გამოვიდა ნარკვევების შემდეგ, გამოვიდა ლექსიკონი დიპლომატიური, შეიქმნა სახელმძღვანელო. იგი შევიდა პროგრამაში უმაღლესი სკოლებისა და ეს არის დამსახურება დიდი, რომ დღესდღეობით ბევრ უმაღლეს სასწავლებელში უკვე ამ წიგნით იკითხება ლექციები. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოსა და უცხოეთის ქვეყნების ურთიერთობების ისტორიის ალკეული მონაკვეთები საგანგებოდ იყო შესწავლილი ათეული წლების განმავლობაში, შეიძლება ითქვას, რომ მიუხედავად ამისა, ქართული დიპლომატიის ისტორია, როგორც ცალკე დარგი, უწინ არ არსებობდა. ეს გასაგებია საბჭოთა კავშირის პირობებში, ცოტა რთული იყო ასეთი დარგის ცალკე ჩამოყალიბება. 30 წელს ითვლის ამ დარგის ცალკე ჩამოყალიბების ისტორია. არსებობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ქართული დიპლომატიის ისტორიის კვლევითი ცენტრი და ამ ცენტრის ბაზაზე მომზადდა რამდენიმე მნიშვნელოვანი გამოცემა და მათ შორის ერთ-ერთი იყო ქართული დიპლომატიის ისტორია, რომელიც ორ ვერსიად გამოიცა. ერთი იყო ორტომეული აკადემიური გამოცემა და მეორე მის საფუძველზე, მის ბაზაზე გამოცემული ქართული დიპლომატიის ისტორია სახელმძღვანელო სტუდენტებისთვის. მას შემდეგ დიდი დრო გავიდა, 15 წელზე მეტი ალბათ, და შეიძლება ითქვას, რომ დღეს იყო საჭიროება ამ გამოცემის განახლებული ვერსია შეგვეთავაზებინა მკითხველისთვის.